Am tutaz dgawar 2 milion litr sațuauze da es aris socaris baza. Დღევანდელი ვიდეო იქნება საინტერესო ძალიან იმ ადამიანებისთვის, ვინც ავტომობილში ასხავს საწვავს. Ამ ვიდეოში მოგიყვებით, თუ რა გზას გადის ეს საწვავი, სანამ ჩვენი ავტომობილების აუში მოხდება და როგორ შემოწმებებს უტარებენ. ხოლო მანამდე დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, იმიტომ რომ აუცილებელია, რომ ეს ვიდეო გავიდეს 10000 ლაიქზე. ასევე ამ ვიდეოში გავათამაშებთ 300 ლიტრ საწვავს სოკარისაგან, ხოლო როგორ გავათამაშებთ მაგას, უკვე ვიდეოს მსვლელობისას გეტყვით. ეხლა კი დავიწყოთ. Მთელი პროცესი იწყება აქ. Ეს არის ადგილი, სადაც შემოდის ვაგონები. ვაგონი რო აქ დგას, არ ნიშნავს, რომ მხოლოდ რკინიგზით შემოდის საწვავი, არა. საქართველოს საწვავი შემოდის ორი გზით, ეს არის რკინიგზა და საზღვაო გზა. როდესაც საზღვაო გზით გემი ჩამოდგება პორტში, მიდიან, გადატვირთავენ ამ საწვავს ვაგონებში და ამ ვაგონში ჩამოაქვს უკვე თბილისამდე და მოაქვს ბაზებამდე. ეს არის აზერბაიჯანიდან შემოსული ვაგონი, ეს კონკრეტული. ჩამოდგება აქ. Ჩამოცლიან საწვავს და შეიტანენ უკვე რეზერვუარებში. Თუმცა, სანამ ეს ყველაფერი მოხდება, აუცილებელია, რომ მოვიდეს ადგილზე დამოუკიდებელი საექსპერტიზო კომპანია, რომელიც შეამოწმებს საწვავს, ნახავს რა მოვიდა რეალურად და მაგის მერე აქვს უფლება სოკარს, რომ გადაიტანოს საწვავი რეზერვუარებში. Ეს იმიტომ ხდება, რომ გზაში არ მოხდეს რაღაც საწვავის შეცვლა, ანუ ერთი არ გამოვიდეს, აქ მეორე არ ჩამოვიდეს და ასე შემდეგ. Zogadat importis procesi, mimdinaus, ეგრე არის სხვათაშორის საკვებზეც მასია. Როდესაც კომპანია გამოუშვებს რაღაც პროდუქტს, ადგილზე ამოწმებს დამოუკიდებელი საექსპერტიზო კომპანია, მერე მოდის ეს პროდუქტი ჩვენ ქვეყნამდე, ჩვენ ქვეყანაში საზღვარზე მოწმდება, ამით უკვე საბაჟოც ინტერესდება, ამოწმებენ რეალურად რა შემოვიდა და ამის მერე მოდის ბაზაზე. ბაზაზე რომ მოდის, მერე კიდევ ერთხელ მოწმდება საწვავი და ამის შემდეგ გადადის რეზერვუარებში, სხვაგვარად ამის უფლება არ აქვს, რეგულაციები ითვალისწინებს ამ ყველაფერს. Მოკლედ, ეს არის მილი, რომელიც ერთდება ვაგონზე. Ანუ ამას მოგიდებენ ხელს, ეხლა მე ამას დამაწყებინებთ თრევას, სიტყვაზე მენდეთ, წაიღებენ, მოძრაობს ეს მილი, წაიღებენ და მიაერთებენ აი იქ. ეს არის ვაგონის უკიდურესი ქვედა ნაწილი, საიდან ხდება უკვე საწვავის დაცლა. Როდესაც ეს მილი მიერთდება აი იმ თავზე, საწვავი წამოვა და გამოივლის ამ მილებში. Შემდეგ უკვე იხსნება შესაბამისი ორგანო, იმის და მიხედვით ეს დიზელია თუ ბენზინი და ვაკუუმის პრინციპი ტუმბო აყენია იქ შესაბამის მილში წავა საწვავი და ეს მილები მიდის და უერთდება აი იმ დიდ აუზებს, რომელიც იქ ნახეთ და წეღან რო ვიდექი ზემოდან, აი მაგ აუზებს. Და ნუ მერე უკვე იქით მიდის პროცესი. Საწვავი ვაგონებიდან მოდის აქ, ეს არის სანასოსე განყოფილება, ასე ვთქვათ რა. აქ დგას ნასოსებია, ეს ყველაფერი არის ნასოსი და ყველა პროდუქტს აქვს თავისი ნასოსი. Და ამ მილებიდან გადის უკვე რეზერვუარებში, სადაც გადადის შესანახად. Ძალიან უცნაური განცდაა, რომ იცი, შენსა და 2 მილიონ ლიტრ საწვავს შორის არის 3 სანტიმეტრი ფირფიტა. Ხო, მოკლედ, საწვავი სანასოსე განყოფილებიდან მოდის უკვე აქ. Ეს არის აუზი, სადაც ინახება, როგორც გითხარით, 2 მილიონი ლიტრი საწვავი. ამავში ინახება საწვავი მუდმივად, წელიწადში რამდენჯერმე ცლიან, რომ გაწმინდონ, გამორეცხონ და თავიდან აავსონ. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა საჭიროა იმისთვის, რომ საწვავი არ დაბინძურდეს, სუფთა გარემოში უნდა ინახებოდეს მუდმივად, იმიტომ რომ პერიოდულად ხდება ასევე ბაზების შემოწმება და შემოწმებისას მაინც და მაინც ასეავნო არ იქნება, რომ ამოვარდეს, რომ საწვავი დაბინძურდა, იმიტომ რომ ძალიან დიდი ჯარიმები არის მაღაზე. რა თქმა უნდა, ამ აუზს აქვს თავისი გამოყენების წესები და ძალიან საინტერესო რაღაცა ერთი რამე, რაც უნდა გითხრათ. აი ამ რაღაცა წარწერასთან, რომელიც დარწმუნებული ვარ სერიოზულს არაფერს ნიშნავს, იმიტომ რომ ხიარული საფილოსფერი ფერები აქვს, არის სპეციალური ზონა, სადაც არასოდეს არ უნდა ჩავიდეს საწვავის ამოსაღები ნასოსის თავი. ავზის უკიდურეს ქვედა ნაწილში, სადაც გროვდება მთლიანი ჭუჭყი, რომელიც საწვავს აქვს. ყველა საწვავს აქვს ჭუჭყი რაღაც, რომელიც არ არის სასურველი, რომ ავტომობილში მოხდეს და კარგი ისაა, რომ ფიზიკა ასუფთავებს საწვავს, როდესაც ავშია. რამდენჯერმე იქნებით მისული ბენზინგასამართ სადგურზე და გეტყოდნენ, რომ ვერ ჩაგისხავ საწვავს, ახალი მიღებული გვაქვსო. ეს იმიტომ, რომ საწვავს ჭირდება დაახლოებით 30-40 წუთი, რომ დადგეს ეს ჭუჭყი დაბლა, ბოლომდე დავიდეს და საწვავი გასუფთავდეს და შემდეგ უკვე არის რეკომენდირებული ამ საწვავის მოხმარება ავტომობილებში. იგივე სიტუაცია აქაც, იმიტომ რომ როდესაც ტუმბო შემოიტანს წნევით საწვავს, რა თქმა უნდა აურევს ამ ყველაფერს და დრო უნდა გავიდეს, რომ დადგეს ეს ყველაფერი დაბლა.
Arăc nișunul la bar ramdeni litri ichne, va sa toi, va informa ce ticir de batumca, imis gamoro, didi auziaris, da șeleba, didi partia ga fuci, da se ertidria cereben holme, sa toi, ausro, mainska argat, cu el la maximul la taiz minus, ari sa șoleba da la toara, ca ce, ertidria jobia, milionul bizaral. Ro daiți mindos cu alaperi, carga Davides dubla, da, șemdegu cu e gamuoc țațoave. Tumca țațoave zgamutanam de auțelevel, iar ideea vertite este șatareba, romulistui sațu cu e laboratoria, tuiton socaz, da, maga sa zgana, hepti mitoro sa interesul procesia, da, și ca să ne întrebăm video și tamașteba, sama se litri țațoave socaz, sa gandar, ogur tamașteba, maga smogi ne vid getuit. Manam de chi da like este video, gamuice de tarhi, dar ci ce întanertat, da, gada uite ce îndegnabice. E, sari, sacuavis hazebi. Romlita, cucue, itvirteba, sacuavis areblebi, sacuavis zidebi, asta e tot, da, nu sacuavis zidebi, dar nu cum e dis, benzinga samar sacuavise, sacuavis tunca, sanam sacuavis mohteba, ak. Igiven nasosebi, romelit sausem sam rezervuareps, i kake ni aurid nasosi, tito haze, ertiaris, am sebi nasosi, dar mi-au redam sleli. Patarebi ar dam sleli nasosebi, patare nasosebi, zgamu, ak sacuavis rezervuarebi dan. Atarebs, ai am milepsi, da, ai achemateva ucue, danamatebi, sacuaus, turaime danamatia companies. S-o care sunt hoași, nano danamatia, romelic, traus, mend, smușaubisas, am și de suflet, traus, da, aseve, gamunda boxu am cireps, da, e ceulebriu, danamatia, ai am ceulebriu. Patara rezervuarepsi, iar romelic, ischmeba. Specialul nasosebși, da specialul iauzebidan, da nasosebidan, uertdeva am mileps, ai tetri milebiro chadis. Sacuavis milepsi, ai magit chadis, es nanodana matida, mereu cu es gazavebuli, șesabamis sacuavis tavisi porția, hrațuna daimatos, es gazavebuli sacuavi cu midis sacuavzidebși, da sacuavzidebi, iuseva, da sacuavzidebi, da rogurzi tavi tu cu midis mere, benzinga samar sacuavzidebi. Sacuavzidebi sau sebis procesit, zalien sa interesua, am istui specialuri, benzinga samar ti sacuavzidebi, zgausi ragațari, agebuli, acve, ai esaris. Es tu da acordet milebs perebis mihedvit, masa perebis mihedvit miqoba, adis da zemudan ischmeba sacuomzitshi es sacuavi da ase maragdeba benzogasamartsadgurebi zogadat sakartveloshi. Ekha mevdiodit laboratoriashi rogo chvenebida, magram miuqhti ro erti ragatsa gamurcha. Rodesats mosamzadebeli viziti kona ro mixsniden sadra rogo ra aris da ase shemdeg mashines amvixsnes da zhan mishlovani ragatsa. Qvela bazas esaqiroeba autsleblat Hanzar s-a ținut de o sistemă. Îmi dau rom, ceota și izleba ucna ura gherdes, magram s-a tuavi iar iagda, rame, ma provoci cerebeli tu mohteba, na perc alian, se scrie tu ikneba, e zapet kreba, acta, da, ico vogola pe. Hoda, am istui specialul ataris, e Hanzar s-a ținut de o sistemă, agebuli, i care sclis rezervuari, romli de anat stumboeps, muact scali, da, aris ori tipis Hanzar s-a ținut de o, Hanzris ceasacrobi, sitriac. Erti aris scali, da, meori aris capi. Zan s-a interesat sistema, imito rom, orim hridan hteba, Hanzar tan brzola, am șem trovași. Când ne-a hedat, ak milebi aris, miertebuli, rezervuarze, Romeli militari, rezervuarze, daerte bulișu, ușuolot, machina și discapi, da gari danes, mugali milirovi, oba e gari, scalis, șebrcovi mili, manu magalic nevit, scali efkova gari daro, temperatura șem sirdes, da, hanzari argau celdes. Ca e hața uedit laboratoria și imitoro, zan sa halis odara, ca si... Ine, zaliciu, viho? Background ga, ia ce ulebri. Zan sa halis odara, sa mărta laboratoria și mi diha ragațe, sa tu ebiti, te psta ragațe, gebulop sa tu ze. Zina zero, ca uite, gawa cu tele, da gawa cu tele, tu ragațe, ca uite, gide joc se da. Magaz gana, te hawa la pris. Ho, sa nam gana, hept, da like it video, gama uite, arit arhei, dar ce ciunta ne tet. Ახლა გადავდივართ ყველაზე საინტერესო მომენტზე ვიდეოში. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ესეა, მგონია რომ ბევრს მოგეწონებათ. პირველ რიგში ბებო ნახე, ექიმი რო გინდოდა რომ გამოსულიყავი. მაინც და მაინც არ მიხდება ეს ხალათი, ასე რომ გული შეიძლება შეგიძლია აღარ დაგწდეს ხოლმე. ხო და ეს არის ლაბორატორია, სადაც მოწმდება საწვავის ხარისხი და კიდე სხვა პარამეტრები. რეგულაციები მკაცრდება ყოველ წელს. Იცვლება რეგულაციები, უფრო მეტი მოთხოვნები ემატება და ამიტომ საჭიროა ხოლმე ყოველთვის რომ საწვავი აკონტროლოს ყველა მომწოდებელმა, იმიტომ რომ დიდი ჯანმრთელობა შეიძლება აიტყან. Მაგალითად, ევრო 5-ზე გადავედით უკვე დიზელზე, ბენზინზე დიდი ხანია ევრო 5-ზე ვარ და მოულოდნელი შემოწმებისას რომ არ აღმოჩნდეს რომ რაღაცა ისე არის როგორც უნდა იყოს,
თავისი ლაბორატორია ჭირდება საწვავის კომპანიას. აი, ეს არის საწვავში გოგირდის შემცველობის დასადგენი მოწყობილობა. Ну, ერთი შეხედვით გასაგებია ყველაფერი, მაგრამ ძალიან საინტერესო არის ის ფაქტი, რომ 1000 გრადუსი არის ამ მოწყობილობაში შიგნით ახლა. Სულ ყოველთვის მინიმუმ ინარჩუნებს 700 გრადუსს, ანუ მაგის დაბლა არ შეიძლება რომ ჩამოვიდეს ტემპერატურა ამ მოწყობილობაში. აი, ეს სპირალი ისიც წითელიც კია. Ანუ რაღაცას ბავშვობაში 90-იანებში ვინც ხართ გაზრდილი, თუ გახსოვთ ის პლიტა რო ქონა ხოლმე სპირალიანი, მაქენა ყველამ ვიცით რომ წითელი რაღაც არ ვარი, ხელი არ უნდა მოკიდო. Კიო, მოდი ახლა თითი დაადე, ვიუები იქნება. ეს ვინ შემოუშო? Гади. Гади. ეხლა რა საჭიროა ვიღაცას კითხვა გაგიჩნდებათ გოგირდის გადამოწმება საწვავში. თუ საწვავის შემცველობაში ძალიან მაღალი იქნება გოგირდი, გამონაბოლქში საისახება, რა თქმა უნდა ეს. რაც გამოიწვევს იმას, რომ იმ რეგიონში, სადაც ეს ავტომობილები იმოძრავებენ, დაგროვდება ეს გოგირდი ჰაერში, რომელიც შემდეგ რაღაც სიმაღლეზე ავა ჩვენს ჰაერში, გარემოში და იქ გაჩერდება. წვიმის დროს წყალი ჩამოიტანს ამ ყველაფერს დაბლა და გამოიწვევს ჟავაწვიმას. ჟავაწვიმა უკვე ადამიანებისთვისაც ძალიან საშიში არის, ნათესებისთვისაც ძალიან საშიშია და თქვენ წარმოიდგინეთ შენობებისთვისაც. აი ამიტომ შეიძლება წვიმა ერთ დღესაც ცუდი იყოს. ხო. მარტო ფეხს აღარ დაგისვრის მერე. სკალპელი გამიმზადეთ თუ შეიძლება. აა, სხვაგან ვარ. კიო, მოდი გაწექი, ამ ოპერაციას გაიკეთებ. ბრმაზლა არ გაქამოსაჭრელი. ესე იგი, ახლა ჩავატარებთ ძალიან პატარა ექსპერიმენტის მსგავს რაღაცას რა. ეს არის საინტერესო სითხე, რომელსაც ქვია საწვავის პასტა. ეს არის საწვავი, რომელსაც ახლა გადმოვას ხავ აქ, აი აწერია რომ საწვავია და ახლა რა, ისე არის დაწერილი, რომ სხვა რამე ვერ იქნება რა ელემენტარულად რა. გურამიშვილის 2 ევრო დიზელი. ეს არის დიზელი და ეს არის წყალი. ესე ჯერ. Oh my god, გაია. აი ეს პასტა, როდესაც მოხვდება საწვავში, ფერს არ იცვლის. როდესაც მოხვდება წყალში, იცვლის ფერს, მარტო წყალში იცვლის ფერს. თავიდან არის მწვანე. დიზელიდან ამოვიდა ისევე მწვანე და აი წყალში გახდა, წითელი ვერ გახდა, მაგრამ რაღაცა ისეთი იისფერი გახდა. საინტერესო ფერი და ზუკოს წვენს დაემსგავსა ახლა ეს ყველაფერი. ხო, აი ესეთი რაღაცაა რა. ასე ხვდებიან საწოლში არის თუ არა წყალი შერეული და თუ არის აუცილებლად შეიცვლის ეს სპეციალური პასტა ფერს. ახლა არ ვიცი ეს თქვენამდე შეგიძლიათ იყიდოთ რა, მაგრამ თუ დაგაინტერესებთ რაღაცები შეგიძლიათ აიღოთ და სადოთ ესეთი რამე. ეს ძალიან სახალისოა და სტრაფია. დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და დაწერეთ ნებისმიერი კომენტარი, იმიტომ რომ კომენტარებიდან ავარჩევთ სამ ადამიანს, ვისაც 300 ლიტრს საწოლს ვაჩუქებთ. ეს იყო უკვე ლაბორატორიის ტური და ბოლოს სანამ მორჩევი მინდა ერთი რაღაც თქვა, რომ ეს აპარატი, რომელიც ზომავს ოქტანობას, არის 56000 დოლარიანი. მაგრამ ჯამში აქ 9.5 მილიონ დოლარზე მეტი ღირებულების აპარატურაა ამ პატარა ოთახში. Ну да и квадратული იქნება 12, 13. კაი, წავედით. მოკლედ ეს იყო მთელი ვიდეო, თუ რა გზას გადის საწვავი ვაგონიდან ჩვენი მანქანის აუზამდე. აი ესეთი რაღაცები ხდება ყოველ მიღებაზე, ესე მოწდება საწვავი, ასე იტესტება და ემზადება იმისთვის, რომ ავტომობილებში ჩაისხნენ. ეს ყველაფერი გამოწვეული არის იმიტომ, რომ რეგულაციებია სპეციალური, რაც უნდა დაკმაყოფილდეს. კაცრდება ეს რეგულაციები ყოველ წელს და ხო 2024-დან უკვე კატალიზატორები იქნება სავალდებულო მანქანაშიც. ამ სასიამოვნო და მხიარულ ნოტაზე ვამთავრებთ ვიდეოს, გამოიწერეთ ჩვენი არხი, დაალაიქეთ ვიდეო, დარჩით ჩვენთან ერთად და ხო, კომენტარის დაწერა არ დაგავწერთ, იმიტომ რომ 300 ლიტრს საწოლს ვათამაშებთ. დროებით.